მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი ტარო. ასეთ თემაზე, გზა ბედნიერებისკენ. როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო თქვენს გზას ბედნიერებისკენ? ნახოთ. ნახოთ აბა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ხუთ პოზიციად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. იყავით ჩემთან ერთად, მიყურეთ, მისმინეთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. გამოიწერეთ. ნახოთ, რას გვეუბნება ჩვენი ტარო. პირველი, როგორ გხედავთ ტარო? სათხარდ გაჭედილი, ასე ვთქვათ. პირდაპირ და გადატანითი მნიშვნელობით. პირველი. მეორე, რა გზაზე გახართ? მესამე, სადმე ყავხართ ამ გზას? მეოთხე, რომელია თქვენი ნამდვილი გზა და რა არის თქვენი ნამდვილი გზა, რას თქვენ არ იცით? და ამ დროს ტარომ იცის, სამყარომ იცის, მაგრამ თქვენ მიდიხართ სამყაროს საწინააღმდეგოდ, გესმით? თქვენი მფარველი ანგელოზის საწინააღმდეგოდ მიდიხართ. აბა ნახოთ, ტარო გვეტყვის ახლა თქვენ რა გზაზეთ გახართ და რა არის სინამდვილეში თქვენი ნამდვილი გზა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ვინაიდან და რადგანაც ეს არის საჯარო გაშლა და ზოგადია თქვენთვის, ამიტომ გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყოველ თქვენთაგანზე ასრულდება და რეზონირდება ეს ინფორმაცია, ხო ხვდებით? თუ თქვენ გნებავთ, რომ უფრო ზუსტ ინფორმაცია მიიღოთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ. კარგით. პირველი, როგორ გხედავთ ტარო? სათხარდ გაჭედილი. როგორ გხედავთ ტარო? ესე იგი, აქ ამოდის ესეთი სიტუაცია. ეს არის 10-იანის თასები. თითქოს სიტუაცია მშვენიერია. ოჯახური სიტუაცია, ბედნიერი სიტუაცია. აბა ვნახოთ, აქვე ჩავეკითხები. სათხარდ გაჭედილი, აქვე არის დამატებითი შეკითხვა. აბა ვნახოთ. აქ არის მომენტი ესეთი, რომ რაღაცისთვის გინდათ იბრძოლოთ, რაღაცა გინდათ, აი რაღაცა გინდათ, კიდევ რაღაცა სრული ბედნიერებისთვის რაღაცა გინდათ და აი ამის საბრძოლველად უკვე არც ნებისყოფა არ გაქვთ, არც დრო არ არის და აღარც ინტერესი თითქოს, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. კი ბატონო, ეს ერთგვარი რაღაცა ჩაკეტილობა ჩანს. თუმცა აი ამ აი ასეთი მდგომარეობის ფონზე თქვენს გვერდით არის პიროვნება, ისენაც თითქოს კარგად მოიაზრებით, კარგად ჩანხართ. აბა ვნახოთ, აი ეს გრძნობები, აი ეს გრძნობები რამდენად რეალურია, მოდით შევეკითხოთ. რამდენად ნამდვილია ეს გრძნობები? აქ ჩანს ქალბატონი. აქ ჩანს ქალბატონი. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა თუ ქალბატონებისთვის საუბრობ, თქვენ ქალბატონო, მთლიანად იმორჩილებთ სიტუაციას და თქვენს პარტნიორს, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ხოლო თუ მამაკაცებისთვის ვისაუბრებთ, მაშინ თქვენ მამაკაცებო, თქვენ იმყოფებით თქვენი ქალბატონების მორჩილებაში, აი ასე ვთქვათ. ეს შეიძლება იყოს მეორე ნახევარი, ეს შეიძლება იყოს საყვარელი პარტნიორი. ყოველ შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში ეს სიტუაცია თქვენ რაღაცნაირად გახრჩობთ. ეს ისეთი სიტუაცია, როცა უფრო მეტი გინდათ, როცა რაღაც გასვლა გინდათ, როცა გაღწევა გინდათ აი აქედან. მეორე, რა გზაზე გახართ, ნახოთ.
რაგზაზეთ გახართ. ფორტუნა, კი ბატონო, ჩანს ფორტუნა. აბა ვნახოთ ფორტუნასთან დაკავშირებით რეები ჩანს აქ. ფორტუნასთან დაკავშირებით აქ ჩანს დაკიდებული კაცი. რა ხდება თქვენ თავში, თქვენს გონებაში, რა განცდებში ხართ, რა გინდათ, რა გსურთ ასეთი? მოდით აბა შევეკითხოთ, რა გსურთ თქვენ, აი ასეთი, რომ თქვენ აი ამ მდგომარეობაში იმყოფებით და ეს არის დაკავშირებული თქვენს ბედთან. ფორტუნასთან არის დაკავშირებული. აქ არის სამიანის თასები. რაღაცა გრძნობების დასაწყისი ჩანს აქ. გრძნობები და ვნახოთ აბა რასთან არის დაკავშირებული ეს გრძნობები. ხომ არ არის ახალი პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში? და ამოვიდა კიდევაც, ამოვიდა თასების მეფე. თასების მეფე, რომელიც გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში როგორც მაცდური მამაკაცი, რომელმაც შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისეთი გრძნობა, რომელმაც დაგისერათ გული სიყვარულით, ასე ვთქვათ, სიყვარულით დაგისერათ გული. ეს არის ისეთი ურთიერთობა, რომ ვიტყოდი უფრო ცალმხრივი, ვინაიდან მამაკაცის მხრიდან ეს არის უფრო ხორციელი სურვილი, ხოლო თქვენი მხრიდან ეს არის უფრო მენტალურ დონეზე შეყვარება პიროვნების. აბა რა გითხრათ, რა საიმედო გითხრათ აქ? პიროვნება, რომელიც შეიძლება ერთ დღეს დაგიმტკიცოთ და ვენების გადაჭრაც დააპიროს თქვენი სიყვარულის გამო, მაგრამ მეორე დღეს არც ახსოვდეს და ძალიან გულგრილი იყოს. ნუ რაღაც აი ესეთი პიროვნება ჩანს ეს. მოდით რა არის, იცით, ამ პიროვნების გამო თქვენ ცხოვრებას ნუ დაინგრევთ, იმიტომ რომ თქვენ რაღაც ერთი ცხოვრება გაქვთ უკვე აწყობილი, თუმცა არ გაკმაყოფილებთ ეს ცხოვრება, აი ეს ურთიერთობა. მე საუბარი მაქვს თქვენი უფრო ოჯახური ურთიერთობა, როგორც ვხედავ, აქ საუბარი არის უფრო დაოჯახებულ ხალხზე. შემდეგ ვნახოთ მესამე, სადმი ყავხართ ამ გზას, ვნახოთ. სადმი ყავხართ ამ გზას, თქვენ უკვე შეტოპილი ხართ ამ გზაზე. ეს არის შეყვარებულების არკანი. ქალბატონი ამ შემთხვევაში დაზარალებულია, იმიტომ რომ მისი გონება არის გამოჭედილი მთლიანად აი ამაზე ფიქრით, როგორ იქნება, რა იქნება, რანაირად იქნება და ასე შემდეგ. მისი ქვეცნობიერი, მისი გონება და ის არის მზად, რომ მოკლედ 64-ის ხის ვაშლიც ნაჭამი აქვს და ყველაფერის ნაჭამი აქვს ამ ქალბატონს და მზად არის, რომ აი ყველაფერზე წავიდეს, ოღონდაც თავის საყვარელ მამაკაცთან ერთად იყოს. მამაკაცი ამითის სარგებლობს. შვენივრად კარგად რას კარგავს ის, მაგრამ აქ არის ზოგორი რაღაცა, იცით, აქ არის სულიერების საკითხი. სულიერების ნაკლებობა ჩანს აქ. მამაკაცი, რომელიც მოქმედებს ხორციელ დონეზე და ნაკლებად სულიერების დონეზე. მას გასდის ეს ხრიკი თუ ეს ნაბიჯი და იქცევა აი ასე. ესე იგი, მესამე, სადმი ყავხართ ამ გზას. მოდით აი აქ კიდე ჩავამატებ ერთ არკანს. სადმი ყავხართ ამ გზას და სადმი გიყვანთ? სადმი გიყვანთ ეს გზა? ნახეთ, აქ ამოვიდა ექვსიანის, ხმლების ექვსიანი. თქვენ მოგიწევთ ამ სიტუაციიდან გასვლა და თითქოს ვიღაცა გმფარველობთ, ვიღაცა გშველით, ვიღაცას გაკავხართ ამ სიტუაციიდან. რომ არა ეს ვიღაცა, თქვენ არ ვიცი, მე როგორ იქნებოდით და დარჩებოდით აი ამ მღელვარებაში და გადიხართ თქვენ სამშვიდობოს. აი ამ ვიღაცას თქვენ გაკავხართ სამშვიდობოს. მეოთხე, რომელია თქვენი ნამდვილი გზა? თქვენი ნამდვილი გზა აქ ჩანს, ესე იგი, რვიანის კვერთხები. ეს არის მოვარდნილი ბედნიერება, ეს არის კომპრომისი. თითქოს რაღაცა დათმობა, თითქოს რაღაცა კომპრომისზე მიდიხართ, შეიძლება საკუთარ თავთან, შეიძლება საკუთარ თავს ეუბნებით, რომ აი ასე არ შეიძლება და მოდი რაღაცნაირად დავწყნარდეთ, ან შეიძლება სიტუაციასთან დაკავშირებით, ნუ რაღაცნა მორიგება ხდება, რაღაცა შეგუება ხდება სიტუაციასთან, იცით, რაღაცა კომპრომისით.
და მეხუთე ვნახოთ აბა გზა ბედნიერებისკენ და სწორედ აი ასეთი სათაური აქვს ჩვენს ვიდეოსაც გზა ბედნიერებისკენ აქ ამოვიდა ესეთი არკანი ძალიან საინტერესო არკანია ძალიან საინტერესო არკანია ჩემოკარგებო 10-იანის კვერთხები რაც არის თქვენი გასაკეთებელი თქვენ გააკეთეთ აი ასეთი შინაარსია რას თქვენ უნდა გააკეთოთ თქვენი გასაკეთებელია აი ესე და იცით რა არის წინ გაიხედეთ სადმე არ გადავარდეთ როცა რაღაცას აკეთებთ წინ გაიხედეთ 100-ჯერ გაზომეთ ერთხელ გაჭერით აი რაღაც ესეთი სიტუაციაა ძალიან უდატვირთავთ თქვენს თავს რა მხრივ იცით აი თქვენი გრძნობები, თქვენი ფიქრები რაღაცნაირად თითქოს დატვირთულია უფრო ნეგატიურად და გინდათ რომ მიაღწიოთ აი ამ რაღაცა თქვენს ჩანაფიქრს ყველაფრის მიუხედავად თუმცა წინ არ იყურებით ამიტომ ტარო გირჩევთ სალვადორ დალის ტარო გირჩევთ რომ წინ გაიხედეთ სხვათაშორის აქ თუ დააკვირდებით იესო ქრისტეს გამოსახულებაა შუაში როგორც იესო მზიდა ჯვარი ძიმე ჯვარი იმისათვის რომ ხალხის ცოდვა გამოესყიდა ხო აი ასე ხართ თქვენც რომ ეს არის თქვენი ჯვარი იცით რასაც თქვენ ზიდავთ აი ეხლა მე ვახსენე კიდევაც სათხარდ გაჭედილი პირველი ის იყო შეკითხვა როგორ ხედავთ ტარო სათხარდ გაჭედილი კი ბატონო სათხარდ გაჭედილი და თქვენს გრძნობებში ხართ გაჭედილი თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში ამ დროს ეს თქვენი გასაკეთებელია თქვენ იმძიმებთ თქვენ თვითონ აი ამ ემოციებით ამ გრძნობებით თქვენ ცხოვრებას იმძიმებთ რაღაცა უნდა გადალახოთ ასე არ შეიძლება იმისათვის რომ გამოხვიდეთ აი ამ ძიმე სიტუაციიდან აკეთებთ აწვევით კი ბატონო აწვევით რაღაც ისე რომ გახვიდეთ რაღაცა სამშვიდობოს მაგრამ მინდა გითხრათ რომ წინ დაუხედავთ გზას ვერ ხედავთ და ისე აწვევით უნდა დასახოთ გზა, უნდა შეეკითხოთ თქვენს თავს, სად არის გამოსავალი? სად არის გამოსავალი? დაინახოთ სინათლე და იმ სინათლის მიმართულებით უნდა წახვიდეთ და არა ესე ბრმად. აი ესეთი რჩევა აქვს სალვადორ დალის ტაროს თქვენთვის და მოდით ეხლა ყველას ამას ავკრიფავ და ბოლოს შევეკითხოთ სამი არკანის ინფორმაცია თქვენთვის. რა გელოდებათ ახლო მომავალში? რა გელოდებათ ახლო მომავალში? ანუ აქ გამოჩნდა ესე იგი ურთიერთობა, რომლისთვისაც ადამიანი იბრძვის. წინ ვერ იყურება, რა შეიძლება მოყვეს ამას. თუმცა ყველაფერს აცნობიერებს, რომ ეს ურთიერთობა არ არის სამშვიდობო მისთვის, მშვიდობის მომტანი არ არის მისთვის და მაინც აკეთებს. იცით რა არის ყველაფერზე ჩვენშივია პასუხი? თქვენ შეეკითხეთ საკუთარ თავს, სადამდე მიგყვანთ აი ეს გრძნობა? და აუცილებლად გექნებათ ამაზე პასუხი. აუცილებლად. და დაინახავთ კიდევაც სინათლეს. დაინახავთ გვირაბის ბოლო სინათლეს და იმ გზას მიყევით. და მოდით ნახოთ ახლა სამი არკანის ინფორმაცია. თქვენი მომავალი როგორ ხედავს? სალვადორ დალის ტარო თქვენს მომავალს. 1 2 და 3 1 2 3 აქ ნახეთ ჩანს აქ ჩანს ტუზის თასი უზის თასი, ეს არის სისავსე. გრძნობების სისავსე, რომ გადმოდის და გადმოდის. როგორც ჯადოსნური ფიალა, რომ გადმოდის და გადმოდის. თუ თქვენ არ შეაჩერეთ, ვინ შეაჩერებს ამას? რომელიღაცა უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. შეიძლება ითქვას, რომ ქალბატონი მართავს, ქალბატონისგან მოდის აი ეს დიდი მუხტი, რომელიც ამოძრავებს აი ამას. ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, ამ ენერგეტიკულ შეიძლება თქვას დემონს, აი ქალბატონისგან მოდის ეს ენერგიები, რომელიც ააქტიურებს აი ამ დემონს, რომელთაც ხართ შეპყრობილი ორივე, ქალბატონის და თქვენს.
ეს მოიტანს რას და მოიტანა კიდევაც მოიტანს აი ამას დათრგუნულობას სტაგნაციას როგორ მოვიქცე რა ნერად მოვიქცე რა თქმა უნდა ფანატიზმა იცის ეს იცის გაფანატებამ ფანატიზმა ადამიანი რომელიც დაემორჩილება სიყვარულს და გააფანატებს თავის მეორე ნახევარს ან კიდევ ადამიანი რომელიც დაემორჩილება ალკოჰოლს დაემორჩილება ნარკოტიკს დაემორჩილება მოსაწევს ან ათას უბედურებას ყველა ეს ადამიანი არის დემონის ზეგავლენის ქვეშ ეს ადამიანები არ არიან თავისუფლები თქვენ გონიათ თქვენ თავისუფალი ხართ არა ჩემოკარგო თავისუფლება არ ნიშნავს იმას რომ წახვიდეთ მაღაზიაში თავისუფლად და ქუჩაში გაიაროთ თავისუფლად ეს თავისუფლება არ არის ეს ფიზიკური თავისუფლება კი ბატონო მაგრამ სულიერი თავისუფლება რასაც ქვია თქვენ სულიერად არ ხართ თავისუფლად თქვენ ხართ დამოკიდებული თქვენ ხართ მონა ამ დემონური სიყვარულის ზეგავლენის ქვეშ მყოფებით თქვენ ხართ მონა აი ამ გრძნობის გენიშნებათ ალბათ ეს სიტყვები და თქვენ თვითონ მიხვდებით რომ ეს თქვენ ხართ ვიზედაც ვსაუბრობ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ რამდენად ჩანს თქვენი განთავისუფლების პერსპექტივა ნუ რა თქმა უნდა ერთხელაც იქნება გაივლის ეს ყველაფერი ან ისე ან ასე მაგრამ ვნახოთ აბა ვნახოთ შეხედოთ როგორ ჩანს თქვენი განთავისუფლება როგორ ჩანს თქვენი განთავისუფლება აი ამ დიდი სიყვარულის მორევისგან რომელიც დემონივით არის შემოსული დამოვიდა კიდევაც დემონი წარმოგიდგენიათ რაზე ვსაუბრობ რაზედაც ვსაუბრობ ის ამოვიდა თქვენს თვალწინ ავჩეხე ხო ესია ხო დაინახეთო თქვენს თვალწინ ავჩეხე ამოვიდა დემონური სიყვარული და იცით რა არის თქვენი სისუსტეა თქვენი სისუსტეა რომ აღმოჩნდით თქვენ ასეთ სიყვარულში ამაზე უნდა დაფიქრდეთ თქვენი სული შეპყრობილი ყავს დემონს სული სალვადორ დალის ტაროში მოიაზრება როგორც პეპელა მას ყავს შეპყრობილი და თქვენი ხელით შეხვედით აი ამ ურთიერთობაში თქვენი სურვილით მოდით ნახოთ აბა რამდენად ჩანს აქ განთავისუფლება ამ დემონისგან სულიერი გარღვევა ემოციური გარღვევა ჩანს ხმლების ტუზი თითქოს ემოციური გარღვევაც არის როგორ არ მაგრამ ამ განსაცდელმა უნდა მოგიტანოთ თქვენ თავისუფლება წესით იმიტომ რომ ყველანაირი განსაცდელი არის განთავისუფლება სულის აბა ნახოთ და აქ ამოვიდა 10-იანის მონეტები ეს როგორი რაღაცაა იცით 10-იანის მონეტები ეს არის ძალიან ძალიან წარმატებული არკანი ეს არის ბედნიერების არკანი გესმით ეს არის ბედნიერების არკანი სადაც უშველებელი დიდი პეპელა ჩანს როგორც გითხარით წეღან სულია ხო აი სულის ზეობა სულის ხენა სულის ბედნიერება მე არ ვიცი თქვენ რას იზეიმებთ მაგრამ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარეს არ ვიტყოდი იმიტომ რომ ეს ცალკე ამოდის მოდით ნახოთ თითქოს მართლაც აღწევთ თქვენ თავს აი აბა ნახეთ თითქოს თქვენ მართლაც აღწევთ თავს მართლაც აღწევთ მაგრამ ნახეთ რა ხდება ორი ადამიანის სიხარული რო ჩანს აი ნახეთ ესე იგი დემონური აი ეს არკანი უნდა გაჩვენოთ აი თქვენთან ერთად უნდა წავიკითხო რა თქვენთან ერთად ნახეთ აი ეს დემონი ხო ამოვიდა დემონს უჭირავს თქვენი სული ხელში თქვენი ნებით შეხვედით აი ამ ურთიერთობაში ამ დემონურ ურთიერთობაში შემდეგ ამოდის ტუზის ხმალი რომელიც ზოგჯერ გამარჯვებას ნიშნავს მაგრამ იცით რა არის ამ შემთხვევაში მე მგონი მართლაც გამარჯვება რატომ იცით ნახეთ მერცხლები ფრენენ ეხლა მე დღეს მაჩუქეს ეს დასტა და იმიტომ აი ასე იმიტომ ვკითხულობ ასეთნაირად მე ჩავუღმავდები კიდევ წიგნს მერცხლების სიმბოლოა სიხარულის რაღაცა ახალი მოდის ხო ახალი ესე იგი ტუზის ხმალი
ეს დასტა დახატულია ტრადიციული კლასიკური დასტის მიხედვით, კლასიკურ რაიდერ-ვეითის დასტის მიხედვით. ასე რომ რაღაც უმნიშვნელო რაღაცები არის დამატებული, კი ბატონო, რაღაცა სიმბოლოები, ან მაგათად მერცხალი. მერცხალი არ არის იქ, აქ არის. ხო, რაღაცა მწერი, რაღაცა ყვავილები, აი ესეთი. შემდეგ ნახეთ რა ხდება ახლა. მერცხალი ჩანს, ხო? მერცხლი შემოფრენა ჩანს. მერე, ესე იგი რაღაცა ახალი, სიხარული მოდის. სავარაუდოდ მე ისევ ვფიქრობ, რომ თქვენ აღწევთ თავს აი ამ დემონურ ურთიერთობას. შემდეგ აქ იწყება 10-იანის მონეტები. 10-იანის მონეტები მოიაზრება სულიერ რაღაცა გამარჯვებაში, ბედნიერებასთან. სერიოზულ ბედნიერებასთან, რომელსაც თან მოყვება ფინანსური ბედნიერებაც, რაღაც ერთდროულად. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება, ამასთან ერთად მოდის კიდევ ტუზის თასი მოდის ორი ადამიანის დიდი გრძნობები. ხედავთ, ორი ადამიანის დიდი გრძნობები სისავსე. მე ასეთ დასკვნას გავაკეთებდი, რომ აი ეს დემონური სიყვარული თქვენ ორივე რომ იმყოფებით აი ამ გრძნობაში, ამას აქვს რაღაცა გაგრძელება. ამას აქვს გაგრძელება ისეთი, როგორიც ალბათ თქვენ გინდათ. გზა ბედნიერებისკენ, სწორედაც რაზედაც ვსაუბრობთ. და სწორედ მიყავხართ თქვენ აი ამ გზას ბედნიერებისკენ. ტუზის თასები ამოდის აქ. 10-იანის მონეტები და ტუზის თასები ერთად არის დიდი გამარჯვება და მართლაც გზა ბედნიერებისკენ, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული. აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. მოდით ახლა ეს დემონი ავიღოთ. აი აქ შევურიოთ და აი ამ სამ არკანს კი გაჩვენებთ. ნახეთ. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი. ფაქტიურად გამარჯვება ჩანს. გამარჯვება ჩანს თქვენი დიდი და გზა ბედნიერებისკენ. კი ბატონო, გზა ბედნიერებისკენ. თითქოს აი აქ ჩანს ახალი თქვენი ურთიერთობის განახლება. განახლება, ნუ რა, უფრო მეტი თავისუფლება აი ამ ურთიერთობაში, რომ ხართ ერთად. გრძნობების სისავსე. მოკლედ თქვენ ვერაფერი და ვერავინ ვერ დაგაშორებთ. ვერც ოჯახი, ვერც მეორე ნახევრები და ვერც ვერავინ. შეიძლება მეუღლე ყავდეთ, მაგრამ თქვენ მაინც იქნებით ერთად. აი რაღაც ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. თქვენს წინაშე იყო სალვადორ დალის აი ეს არაჩვეულებრივად ლამაზი დასტა. არაჩვეულებრივად ლამაზი დასტა და თქვენთვის გაიშალა ეს დასტა ასეთ თემაზე, გზა ბედნიერებისკენ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაბეთ, გამოხატეთ მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის. ჩემთვის როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. შემდეგ ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან, მე ვიქნები შუამავალი. აი ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. ის გვაფრთხილებს, ის გვარიგებს და ის გვეუბნება თუ როდის როგორ მოვიქცეთ და რატო გადავდგათ ეს ნაბიჯი და სადმე გუყვანს ეს ნაბიჯი და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. კიდევ და კიდევ დიდი მადლობა თქვენ, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ტაროს არხს, რომ ხართ ტაროს არხის გამომწერები და ღვთისმფარველობა ქონოდეთ, ბედნიერი მომავალი ქონოდეთ და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.